ძალიან მადლიერი ვართ ნატოში რომ ხელს გვიწყობს ამ რეფორმების განხორციელებაში განსაკუთრებით ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი გარდა სამხედრო წვრთნების და ტრანსფორმირების იყო დახმარება რომელიც გაგვიწიეს ჩვენ ინიციატივებზე უფრო გამჭვირვალე გამხდარიყო თავდაცვის ბიუჯეტი უფრო მეტი პასუხისმგებლობა ქონოდა და ანგარიშვალდებულება საზოგადოების და პარლამენტის წინაშე და სწორედ ეს ის რეფორმებია რომელსაც ნატო ეხლა გვირჩევს რომ გაუზიაროთ სხვა ქვეყნებს სადაც არის დეფიციტი ამგვარი გამოცდილების ასევე მინდა გითხრათ შემდეგი ნაბიჯები თქვენი კითხეთ თქვენ იცით რომ მიღებულია გადაწყვეტილება უკვე რამდენიმე თვეა რომ საქართველო გახდება 2015 წელს ნატოს რეაგირების ძალების ნაწილი და ჩვენ უკვე სპონსორი სახელმწიფოც უკვე შეირჩა საქართველოსთან ერთად ეს არის ამერიკის შეერთებული შტატები და ჩვენ გავაგრძელებთ სწორედ მუდმივ მზადყოფნაში ყოფნას ნატოელ სამხედროებთან ერთად რომ კრიზისების შემთხვევაში სწრაფი რეაგირება გავაკეთოთ და პრევენცია გავაკეთოთ კრიზისებს ეს უკვე ნიშნავს რომ აბსოლუტურად ახალ საფეხურზე ავიდა ნატო საქართველოს სამხედრო თანამშრომლობა ნდობა და სწორედ ეს არის ჩვენი ურთიერთობების მომავალი ის ფაქტი რომ საქართველოს შეერაღებული ძალები ავღანეთში მსახურებენ და ნატოს მოკავშირეებთან ერთად ასრულებენ მისიას სხვადასხვა ქვეყნების მხარდამხარ გვიჩვენებს რომ ისინი სრულიად ინტეგრირებულები არიან ISAF-ის ძალებთან 11000 სამხედრო მოსამსახურე რომელმაც გაიარა გადასროლის წინა მომზადება და მსახურობენ ავღანეთში უკვე ნიშნავს იმას რომ ქართველი სამხედრო მოსამსახურეების ნატოსთან თავსებადობის დონე საკმაოდ მაღალია მინდა ხაზგასმინდა აღნიშნო რომ საქართველოს შეერაღებული ძალების ტრანსფორმაცია წარმატებით მიმდინარეობს ასევე მინდა ყურადღება მომახვილო პოლიტიკურ დინამიკაზე გამჭვირვალობისა და ანგარიშვალდებულების კუთხით. ამ ორ მიმართულებას, რომელიც მნიშვნელოვნად ვითარდება, ალიანსი მაღალ შეფასებას აძლევს. საქართველოს შეერაღებულ ძალებთან დაკავშირებული რეფორმები და პოლიტიკური მნიშვნელობის საკითხები, რაც ბიუჯეტირების გამჭვირვალობას, პარლამენტის თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტთან ანგარიშვალდებულებას გულისხმობს, ნატოს წარმომადგენლების მხრიდან მაღალ შეფასებას იმსახურებს. ჩვენ ვაპირებთ შევამციროთ ძალების რაოდენობა ავღანეთში 2014 წლის ბოლოს და ადგილზე დარჩეს მხოლოდ ჯარების შეზღუდული რაოდენობა, რომელსაც არ ექნება საბრძოლო მისია. მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი დაფუძნებული იყოს იმ გამოცდილებაზე, რომელიც ჩვენ ალიანსის მოკავშირეებთან და პარტნიორებთან ინტენსიური თანამშრომლობით დავაგროვეთ ავღანეთში. ნატოს სწრაფი რეაგირების ძალები, რომლებიც წლების წინ შეეგდა მიზნად ისახავდა ალიანს ჰქონოდა მოქნილი ბერკეტი, რომელიც სწრაფ რეაგირებას მოახდენდა მოვლენების განვითარების შესაბამისად. ის კვლავ რჩება საშუალებად ერთად მოუყაროთ თავი მიღებულ გამოცდილებას, განმოვითაროთ ურთიერთთავსებადობა და დავრწმუნდეთ, რომ თუ საჭირო გახდა შეგვიძლია ერთად მოქმედება შეტყობინების მიღებისთანავე, რადგან ჩვენ გვაქვს გამოცდილება, დოქტრინებისა და ოპერატიული პროცედურების საერთო აღქმა. ამიტომ მნიშვნელოვანია საქართველოს ნატოს სწრაფი რეაგირების ძალებში მონაწილეობა და ძალიან მოხარულები ვართ, რომ საქართველო მისიის მონაწილე გახდება 2015 წლიდან.